22 სექტემბერს კომპანია ENCAM ნამახვან ჰესის ხელშეკრულების შეწყვეტის შესახებ ინფორმაცია გაავრცელა. მიუხედავად ამისა, ნამახვან ჰესის მშენებლობის პროექტს გაგრძელების პოტენციალი აქვს, რადგან კომპანია მისი მშენებლობისთვის ყველა საჭირო ნებართვას ფლობს. სოციალური სამართლიანობის ცენტრმა ნამახვან ჰესის მშენებლობის შეჩერებისა და მისი ნებართვის გაუქმების მოთხოვნით ეკონომიკის სამინისტროში საჩივარი წარადგინა. 2020 წლის 22 აპრილს ეკონომიკის სამინისტრომ საგამონაკლისო წესით გასცა მშენებლობის ნებართვა. გაურკვეველია, რის საფუძველზე გაიცა მშენებლობის ნებართვა საგამონაკლისო წესით, როდესაც ENCA ამისთვის აუცილებელ არცერთ საკანონმდებლო მოთხოვნას არ აკმაყოფილებდა. ENCA-ს არ დაუდასტურებია მცირე ვადებში შესასრულებელი მასშტაბური სამუშაოების აუცილებლობა ან დაპროექტების პროცესში დასაზუსტებელი გარემოებების არსებობა. მას არც ის დოკუმენტაცია წარუდგენია, რაც პროექტის განსაკუთრებულ სახელმწიფოებრივ თუ სოციალურ დანიშნულებას ასაბუთებს. უფრო მეტიც, მშენებლობის ნებართვა გაიცა მიუხედავად იმისა, რომ ENCA-ს არ წარუდგენია სავალდებულო სამშენებლო დოკუმენტაცია, სავალდებულოდ ჩასატარებელი კვლევების შედეგები, კვლევების საექსპერტო შეფასება და დასკვნა. საქმეში არ არსებობს არც ერთი დოკუმენტი, რაც ახსნიდა თუ რატომ ვერ მოახერხა ENCA-მ ვერც ერთ ეტაპზე სრულყოფილი სამშენებლო დოკუმენტაციის წარმოდგენა. არ არსებობს არც ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს დასაბუთებული გადაწყვეტილება, სადაც მითითებული იქნებოდა, რის საფუძველზე გადაწყვიტა სახელმწიფომ გაეცა მშენებლობის ნებართვა სავალდებულო კვლევების და საფრთხეების წინასწარი იდენტიფიცირების გარეშე. ENCA-ს საშუალება მიეცა განმარტების გარეშე ერთი წლის ვადაში წარედგინა სრულყოფილი მასალები. სახელმწიფოს უპირობო მხარდაჭერა არც ამით იწურება. სრული საპროექტო დოკუმენტაცია დღემდე არ არის წარდგენილი. მისი წარდგენის ვადა დამატებით ერთი წლით, 2022 წლის თებერვლამდე გახანგრძლივდა. სამწუხაროდ, სამშენებლო სამუშაოების მიმდინარეობისას ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო ჯეროვნად არასრულებდა ზედამხედველობის ფუნქციას და არსებული დარღვევებიც რეაგირების გარეშე იყო დატოვებული. მეტიც, განხორციელებული ინსპექტირებისას არ იწარმოებოდა ინსპექტირების ოქმები და ინსპექტირება მხოლოდ მიმდინარე სამუშაოებზე გადაღებული ფოტოსურათებით დასტურდებოდა. ENCA-ს მიერ ხელშეკრულების დატოვების მიუხედავად, ეკონომიკის სამინისტრომ უკანონო მშენებლობის ნებართვა დაუყოვნებლივ უნდა გააუქმოს.